თქვენ უყურებთ მე9:09-ზე ნათიელაზე შულთან ერთად საღამოშვიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. წინასაარჩევნო ვალდებულება სატელიტური ანტენების დაყადაღების შემდეგ ხელისუფლება მასთ ქერიზე თანხმდება, თუმცა მხოლოდ ორი თვით. გავარია ამ მრჩეველს კონდეს საშუალება, რომ მიიღოს ინფორმაცია ნებისმიერი მაუწყებლისგან, ნებისმიერი სატელევიზიო კომპანიისგან. ეს არის გზა, რომლითაც ყველა სატელევიზიო არხს, ყველა პოლიტიკურ ძალას ექნება საშუალება თავის სიტყვა მიიტანოს ამ მრჩევლამდე. შეხვედრა დიპლომატიურ კორპუსთან ბიძინა ივანიშვილმა ელჩებსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს პოლიტიკური ზეწოლის ფაქტები გააცნო. და ვისაუბრეთ ბოლო პირაში განვითარებული მოვლენების შესახებ. არა მარტო რაც გუშინ მოხდა. საქართველოსში მნიშვნელოვანია წინასაარჩევნოდ ყველა პოლიტიკური მხარეს მიეცეს თანაბარი პირობები. ჩვენ არ მივცემთ უფლებას, არც ერთ პიროვნებას, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას. შეარყიოს საქართველოს სახელმწიფოს ეს ამოსავალი პრინციპები. ვინ დგას კანონზე მაღლა? შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიტიკური განცხადებები და სახალხო დამცველის შეფასება. ხელისუფლება მასთ ქერის პრინციპებს თანხმდება, თუმცა მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდში. სატელიტურ თეფშებზე გამოცხადებული ნადირობის შემდეგ მართველი პარტია ინფორმირებული არჩევანის აუცილებლობაზე ალაპარაკდა. საარჩევნო პერიოდში ყველა საკაბელო ქსელი, ყველა სატელევიზიო არხი უნდა გადაიცეს. განცხადება დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა, თუმცა არ დაუკონკრეტებია, რამდენ ხანში დაეკისრება ტრანზიტის ვალდებულება საკაბელო ქსელებს. კანონით საარჩევნო პერიოდი არჩევნების დანიშნვის შესახებ შესაბამისი აქტის გამოქვეყნები დაიწყება, რაც ორ თვეს მოიცავს. არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების ორთვიანი უშედეგო მოთხოვნის შემდეგ სავალდებულო ტრანზიტზე დღეს უკვე პარლამენტის თავმჯდომარეც საუბრობს. დავით ბაქრაძის განცხადებით საარჩევნო კამპანიის პერიოდში უნდა მოხდეს ყველა სატელევიზიო არხის გადაცემა ყველა საკაბელო ქსელის მეშვეობით. ეს არის ორი კერძო ბიზნეს სუბიექტის ერთმანეთთან მოლაპარაკება რა პირობებით და რა ფასად მოხდება ამა თუ იმ არხის ჩართვა ამა თუ იმ კაბელში, ამიტომ სახელმწიფო ბუნებრივია კერძო ბიზნეს ურთიერთობაში უნდა მინიმალურად ერეოდეს, მაგრამ საარჩევნო პერიოდი გახლავთ ძალიან სპეციფიური თავისი შინაარსით. ეს არის პერიოდი, როდესაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოების ინფორმირებულობას და ინფორმაციის თავისუფლებას. საკანონმდებლო ინიციატივა, რომელზეც მართველ გუნდში უკვე მუშაობენ, მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდს ეხება. შემდეგ უკვე საკაბელო მაუწყებლები თავად მიიღებენ გადაწყვეტილებას, დატოვონ თუ არა კონკრეტული ტელევიზია საკუთარ საეთერო ბადეში. ვის ინიციატივა დაერქვება, არანაირ მნიშვნელობა არ აქვს, თავარია ამ მრჩეველს კონდეს საშუალება, რომ მიიღოს ინფორმაცია ნებისმიერი მაუწყებლისგან, ნებისმიერი სატელევიზიო კომპანიისგან. ქართული სახელმწიფოს ინტერესი არის და ჩვენ დემოკრატიული განვითარების ძალიან მაღალი ინტერესი არის, რომ ჩვენ მოქალაქეებს არჩევნების პერიოდში კონდეთ ინფორმირებული, გააზრებული არჩევანის შესაძლებლობა. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება თითქმის იდენტურია კამპანია ეს შენგეხებას მიერ მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივის. კამპანიის ფარგლებში შემავალი მედია და არასამთავრობო ორგანიზაციები ვაქრაძის ამ ინიციატივას დადებითად აფასებენ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება ეხმიანება კამპანია ეს შენგეხებას ფარგლებში მომზადებულ საკანონმდებლო ინიციატივას მასთ ქერისა და მასთოფერის პრინციპების გატარებასთან დაკავშირებით, რაც არასამთავრობო სექტორისა და მედია ორგანიზაციის უმრავლესობის აზრით საზოგადოებისათვის პლურალისტული ინფორმაციის ხელმისაწვდომობასა და შესაბამისად ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობებს ქმნის. ჩვენ ანი მოთხოვნა იქნებოდა, რომ რაც შეიძლება სტრაფად მოხდეს ამ პროცედურების გავლა და ვადაში არ გაიწელოს ამ ინიციატივის მიღება. ამ ეტაპზე უცნობია, რა პერიოდზე გავრცელდება მასთ ქერის მოქმედება. პრეზიდენტის საარჩევნო კამპანიას არჩევნებამდე ორი თვით ადრე გახსნის. დავით ბაქრაძის დღევანდელ ინიციატივას გამოეხმაურა ამერიკის ელჩი ჯონბასი და ასევე ბიძინა ივანიშვილი, როგორც ამერიკელი დიპლომატი, ასევე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დადებითად აფასებენ ამ ინიციატივას და აცხადებენ, რომ გასხვებული ინფორმაციის მიღების საშუალება ყველას უნდა ქონდეს. პოზიტიურად ვაფასებ პარლამენტის ინიციატივას, რომელიც სამოქალაქო საზოგადოებისთვის მეტი ინფორმაციის ხელმისაწვდომობას შეიძლება უზრუნველყოფდეს. კრიზი ალბათ საუბარი, ძალიან კარგი იქნება თუ ამას გააკეთებენ. ძალიან კარგი იქნება და ეს სიცხვილია, რომ მეცხრე არს, არც ერთი საკაბელო არ ართავს გლობალ ტივის გარდა და იმ გლობალ ტივის დახურვასაც ახლა ამიტომ ცდილობენ ესე გაფაციცებით. ესაა სიცხვილი, რაც ხდება ქვეყანაში. სავარაუდოდ მართველი გუნდი მასკერთან დაკავშირებულ კანონპროექტს უკვე ორ შაბათისთვის წარმოადგენს.
მადლობა, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო პარლამენტის თავმჯდომარემ. მას ქერიზე განცხადება ბიძინა ივანიშვილის დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრამდე ერთი საათით ადრე გააკეთა. ელჩები დღეს ქართული ოცნების ოფისში მივიდნენ. სამი ძირითადი საკითხი: გლობალ ტივის ოფისებში შეჭრა და თეფშების დაყადაღება, კონტროლის პალატის მიერ ივანიშვილისთვის მრავალ მილიონიანი ჯარიმის დაკისრება და გლობალ ტივის ამერიკელი თანამფლობელის დაკავება. ამ თემებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი საქართველოში აკრედიტებულ დიპკორპუსთან ერთი საათის განმავლობაში განიხილავდა. მოგვიანებით ჯონბასი და ბიძინა ივანიშვილი ნახევარი საათი პირისპირ საუბრობდნენ. ერთი საათის განმავლობაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დიპლომატიურ კორპუს პოლიტიკური ზეწოლის ფაქტებს აცნობდა. საუბარია კონტროლის პალატის მიერ ფინანსური ჯარიმის დაკისრებაზე, გლობალ ტივის თეფშების დაყადაღებასა და ამავე კომპანიის ამერიკელი თანამფლობელის დაკავებაზე. მე დავაკავშირე სამი ფაქტი. პირველი, როდესაც 150 მილიონამდე ჯარიმა გამოწერეს შემზე, შემდგომ ადვოკატების აპელაციის შემდგომ ეს განახევრეს. მეორე ფაქტი მე გავხსენე ის, რომ ისევ გლობალ ტივის ერთ-ერთი აქციონერი, ისევე როგორც ჩემი ძმა გახლავთ გლობალ ტივის ერთ-ერთი პატრონა, ისევე ამერიკელი მოქალაქე დააკავეს აეროპორტზე, როგორც ამერიკელი მოქალაქის დაკავება არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ ანტენების გავრცელება შეჩერებულიყო. ქართულ ოცნებასთან შეხვედრას ევროკავშირის, NDI-ის, AIRA-ის, ჩეხეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩები ესწრებოდნენ. ჟურნალისტებთან ყველაზე ვრცელი კომენტარი ჯონბასმა გააკეთა. მისი განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ყველა პოლიტიკურ სუბიექტს წინასაარჩევნო პერიოდში თანაბარი პირობები ჰქონდეს. It is important that those provisions. ჩვენ გვჯერა, რომ საქართველოში მნიშვნელოვანია წინასაარჩევნოდ ყველა პოლიტიკურ მხარეს მიეცეს თანაბარი პირობები. წესები უნდა ეხებოდეს ყველა მხარეს. საქართველოს მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია მიეცეთ მრავალფეროვანი ინფორმაცია კანდიდატების, ქვეყანაში არსებული პრობლემების და მათი გადაჭრის გზებზე. ევროკავშირის ელჩის ფილიპ დიმიტროვის განცხადებით კი მან კოალიციის ლიდერისგან ყველა პრობლემატურ საკითხზე მიიღო ინფორმაცია. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია ქართული ოცნებისგან სამართლებრივი დევნის ქმედებებთან დაკავშირებით. უფრო ვრცელ კომენტარს მაშინ გავაკეთებ, როდესაც კონკრეტულ ფაქტებს შევისწავლი. კოალიციის წევრის ვიქტორ დოლიძის განცხადებით ელჩებს პოლიტიკური წრეხის დამატებითი ფაქტებიც გააცნეს. ჩვენ ვთხოვეთ საერთაშორისო თანამეგობრობას, უშინვე ჩავაყენეთ ბუნებრივია საქმის კურსში, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო ბატონ ბიძინას პირადად აეხსნა მისთვის, თუ რასთან ქონდა საქმე. დიპლომატების შემდეგ ივანიშვილი ამერიკის ოლქში საქართველოში ჯონბას კიდევ ნახევარი საათის განმავლობაში ესაუბრებოდა. პირისპირ შეხვედრის დეტალებზე ქართული ოცნების ლიდერსა და ამერიკელ დიპლომატ ჟურნალისტებთან აღარ უსაუბრიათ. დღეს ბიძინა ივანიშვილმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ დაკისრებული ჯარიმების გადახდას არ აპირებს. ქართული ოცნების ლიდერი არ გამორიცხავს, რომ მას საჩხერისა და ბაკურიანის ბინები დაუყადაღონ. რაც შეეხება ქართულ ბანკს, მას იქ წილი აღარ აქვს. ახსრულების ეროვნულმა ბიურომ ქართო ჯგუფისგან და ბანკი ქართუსგან დღეს აქციონერთა ვინაობის შესახებ ინფორმაციის დროულად მიწოდება მოითხოვა. ქართულ ბანკის პრეზიდენტი აცხადებს, რომ მას ამისთვის კანონით მინიჭებული დრო კიდევ აქვს. ახსრულების ეროვნულმა ბიურომ ქართულ ჯგუფში მეწილეთა შესახებ ინფორმაციის მიწოდების მოთხოვნით წერილი გუშინ საღამოს გაგზავნა. დღეს კითხვის 2 საათზე ქართულ პასუხის დაგვიანებაში დაადანაშაულა. 21 ივნის სასამართლო გადაწყვეტილების შესასრულებლად თბილისის საახსრულო ბიურომ მიმართა სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფს და მოსთხოვა ინფორმაცია აქციონერთა ვინაობის დასადგენად. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული მოთხოვნის შესრულება არ წარმოადგენდა სირთულეს და დროის მცირე მონაკვეთში იყო შესაძლებელი მის შესრულება, ქართულ ჯგუფის მიერ ამ დრომდე არ სრულდება მოთხოვნა. ქართულ ჯგუფის პრეზიდენტის მტკიცებით ის ვალდებული არ არის ოფიციალურ წერილებს დაუყოვნებლივ უპასუხოს. ნოდარ ჯავახიშვილი ამბობს, რომ აღმასრულებელი პასუხს კანონით დადგენილ ვადებში მიიღებს. ამისთანაც ვერც ერთ კანონში ვერ ნახავთ, რომ რომელიმე ასე ვთქვათ წერილი უნდა შესრულდეს დაუყოვნებლივ. ვიცი, რომ ჩვეულებრივად წერილზე პასუხი 10 დღის განმავლობაში გაიცემა. ვიდრე აღმასრულებელი ორგანო ბიძინა ივანიშვილის წილის შესახებ ოფიციალურ ინფორმაციას მიიღებს, ახსრულების ეროვნული ბიუროსთვის საინტერესო კითხვას თავად ქართული ოცნების ლიდერი პასუხობს. ქართულ ბანკში და არც ერთ ქართულ ორგანიზაციაში წილი აღარა მაქვს. მე მგონი, რომ ბოლო წილი 2 მაისს გავასხვისე და გადავეცი. მეგონი ბანკში წილი უტას გადავეცი ჩემშილს 2 მაისიდან საქართველოს კომპანიებში მეგონი არც წილი აღარ ამას. ახსრულების ეროვნულმა ბიურომ ივანიშვილის წინააღმდეგ იძულებითი ახსრულების პროცედურა 2 დღის წინ დაიწყო. პირველ ეტაპზე აღმასრულებელი ივანიშვილის ქონების აღწერა ცდილობს. ამასთან ბიძინა ივანიშვილს ჯარიმის ნებაყოფლობით გადასახდელად კიდევ 5 დღიანი ვადა აქვს მიცემული, თუმცა ქართული ოცნების ლიდერი დღეს კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ თანხას არ გადაიხდის.
შინაგან საქმეთა სამინისტროს მტკიცებით ბიძინა ივანიშვილი მიზანმიმართულად ცდილობს დაასუსტოს კანონი და დემოკრატია საქართველოში. ვანო მერაბიშვილის მოადგილე აცხადებს, რომ სახელმწიფოს ამოსავალი პრინციპების შერყევის უფლებას ხელისუფლება არცერთ პიროვნებას ან პოლიტიკურ პარტიას არ მისცემს. ამჯერად ტერმინი ნულოვანი ტოლერანტობა ეკაზღულაძის ლექსიკაში ჩნდება. ქართული ოცნება შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრბრალდებებით პასუხობს კოალიციაში აცხადება, რომ კანონზე მაღლა თავს თავად მართველი პარტია აყენებს. ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და პარტია ქართული ოცნება, როგორც ჩანს, ფიქრობს, რომ კანონზე მაღლა დგას და მუდმივად მიზან მიმართულად ცდილობს დაასუსტოს კანონი და შესაბამისად დემოკრატია ამ ქვეყანაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანს ქართული ოცნებიდან მთავარი პოლიტიკური გზავნილი უკან დაუბრუნეს. სწორედ მის პრეზიდენტს და მის მთავრობას გონია, რომ კანონზე მაღლა დგას და ამის მხოლოდ ერთ მაგალითს დავასახელებ ამჯერად, ეს არის კონსტიტუციის ჭრა და კერვა იმის და მიხედვით, თუ როგორ ხასიათზე გაიღვიძებს სააკაშვილი. ანუ მერაბიშვილის მოადგილის მიერ საქართველოს დემოკრატიულობაზე ხაზგასმა გაუკვირდათ ანალიტიკოსებს. ზოგიერთი მათგანი მის დღევანდელ განცხადებაში ივანიშვილის სახით მტრის ხატის შექმნის მცდელობას ხედავს. ზოგიც გულადეც შეცდომებზე მიუთითებს. ესეთი რამ ხდებოდა ხოლმე საბჭოთა კავშირში, როცა იყო ხალხის მტერი, ხალხის მტერი იყო პოლიტიკური ბრალდება, ოღონდეს ისჯებოდა შემდეგ ჩვეულებრივად როგორც კრიმინალური დანაშაული. შინაგან საქმეთა სამინისტრო აკეთებს არა კონკრეტულ მუხლებზე დაყრდნობით, არამედ პოლიტიკური შეფასებით აცხადებს ამას. მან გამოაცხადა, რომ საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა, რაც არ გახლავთ სწორი, იმიტომ რომ მათთვის ასე მისაღები ორგანიზაციაც კი, როგორც არის Freedom House-ი 2012 წლის და 11 წლის შეფასებაში და შეფასება გაგზავნილია და ანგარიში მომზადებულია ბატონი დავით აფრასიძის მიერ, პატიოსნად წერს, რომ ეს არის ჰიბრიდული რეჟიმი. ხუთწუთიანი ბრიფინგის დროს ეკატერინე ზგულაძემ კიდევ ერთი პოლიტიკური განცხადება გააკეთა. გუშინ პოლიცია სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე ამორჩევლის მოსყიდვის სავარაუდო ფაქტზე გამოძიების პროცესში დროები დააყადაღა დასაწყობებული სატელიტური ანტენები. ამ საქმეს არაფერი არ აქვს საერთო მედიის ხელმისაწვდომობასთან ან რაღაცამ დაგვართემებთან. ჩემი მხრიდან აუცილებლად უნდა შეფასდეს, რამდენად კანონ შესაბამისია ეს ქმედება, რამდენად პროპორციულია, რამდენად ემსახურება თუნდაც ლეგიტიმურ მიზანს, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, წინასაარჩევნო პერიოდში და რეალურად უკვე არჩევნები არც ისე შორს არის, ხელისუფლებამ უნდა იზრუნოს, რაც შეიძლება უფრო პლურალისტური მედია გარემოს შექმნაზე. ომბუდსმენი იმითაც დაინტერესდა, თუ რამდენად კანონიერად მოხდა გლობალ ტივის ტექნიკის დაღადაღება. დასკვნას ამის შესახებ გიორგი ტულუში მას შემდეგ გაავრცელებს, რაც საქმის მასალებს შეისწავლის. დაღადაღების პროცესი ფაქტობრივად დასრულებულია, იუსტიციის სამინისტრო ოფიციალურ კომენტარს ავრცელებს. პროკურატურა ქონების დაღადაღების სამართლებრივ საფუძველზე აკეთებს განცხადებას და ანტენების დაღადაღების მიზნად ამომრჩევლის მოსყიდვას ასახელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ გლობალი ანტენებს უფასოდ ამონტაჟებდა, რაც შეცდომაა. გლობალ ტივი სატელიტურ ანტენებს რეგიონებში არა უფასოდ, არამედ შეღავათიანი პირობებით ამონტაჟებდა. პროკურატურამ გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყადაღების პროცესი დასრულებულად გამოაცხადა. ამის შესახებ განცხადება დღეს იუსტიციის სამინისტროში გაკეთდა. პროკურორ შოთათკაშელაშვილის თქმით, გამოძიება ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს. მოსყიდვაში კი პროკურატურა გლობალ ტივის მიერ მოსახლეობისთვის სატელიტური ანტენების მონტაჟს გულისხმობს. ჩვენს მიერ მოპოვებული მტკიცებულებები და კონტროლის პალატის მიერ მოწოდებული ინფორმაცია მიუთითებს, რომ კონტროლის პალატის არაერთი გაფრთხილების მიუხედავად ცალკეული პირები აგრძელებენ ამომრჩევლებისათვის პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით უსასყიდლოდ სატელევიზიო ანტენების გადაცემას. მოგვიანებით გლობალ ტივის სატელიტური მოწყობილობების დაყადაღებაზე ანალოგიური განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროშიც გაკეთდა. საქმე ეხება ძალიან კონკრეტული პოლიტიკური ამბიციების მქონე პირის მიერ, კონკრეტული პარტიის წინასაარჩევნო აგიტაციის ფარგლებში, კონკრეტული ამომრჩევლისთვის, კონკრეტული მატერიალური ქონების უფასოდ გადაცემას. შესაბამისად, ამომრჩევლის შესაძლო მოსყიდვას, რაც არის დანაშაული. ეს ისჯება კანონით. კომპანია გლობალ ტივიში აცხადებენ, რომ მათ რეგიონებში განვადების განსაკუთრებული პირობები აქვთ და ამ პირობების გათვალისწინებით ყოველთვიურ გადასახადში ანტენის უფასო მონტაჟი ჩედის. ჩვენ ძირითადად შევეცადეთ, რომ ეს პროექტი გამოეხორციელებინა რეგიონებში, იმიტომ რომ რეგიონებში გაცილებით ნაკლებად არის საშუალება, რომ მოახდინოს ადამიანმა ერთობლივად თანხის გადახდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევთავაზეთ მათ განმადებით თანხის გადახდა. პირადი შეზანი არ იყო ამ შემთხვევაში და ადამიანი გადახდას იწყებდა 4-5 ლარით 13 თვიდან. კომპანია Global TV-მ რეგიონებში სატელიტური ანტენების შეღავათიანი პირობებით მონტაჟის აქცია რამდენიმე თვის წინ დაიწყო.
ეს ანტენა არის ხელშეკრულების საფუძველზე. გუშინ წინ გავეცანი ხელშეკრულებას, ერთი წლის მერე მე ვალდებული ვარ გადავიხადო თვეში 4 ლარი. ეს იმას ნიშნავს, რომ 9 წლის განმავლობაში მე 400 გადავიხდი, ეს ანტენა მიჯდება 432 ლარი. სასამართლო პროკურატურის მოთხოვნის საფუძველზე გლობალ ტივის სატელიტური მოწყობილობები გუშინ დააყადაღა. 60000 დაყადაღებული სატელიტური თეფში რამდენიმე მილიონი ლარი ზარალი და 800 უმუშევარი ადამიანი. ასეთი შედეგი მოყვა ელიტაბურჩი გუშინ სამართალ დამცველების შეჭრას და ტექნიკის დაყადაღებას. გლობალ ტივი მსარჩილი სასამართლოში უკვე შეიტანა. შეკვეთილი, ლანჩხუთი, მარტვილი, სენაკი, წყალტუბო, თელავი, ყვარელი, ვანი, სამტრედია, თბილისი. საქართველოს რეგიონებში დაყადაღებული სატელიტური თეფშების რაოდენობა 60000-ია. კომპანია გლობალ ტივი ზარალმა კი უკვე 6 მილიონ ლარს მიაღწია. კომპანიას ამ პროექტს ახორციელებდა კრედიტის საფუძველზე. შესაბამისობაში ეს კიდევ უფრო ძიმეა ჩვენთვის. ჩვენ დღესდღეობით ფაქტურად შევაჩერეთ მონტაჟები მთლიანად, დაახლოებით 800 ადამიანი გაჩერებულია და ელოდება სამუშაოს. რამოდენიმე მილიონი, ეს არის 5-6 მილიონი შეიძლება იყოს, მოსაბოლოო ჯამში დაითვლებებს უყოლაფერ ასე იქნება და ლარზეთ ეხა. ზარალის დათულას ხელს უშლის ისიც, რომ ელიტაბურჯის საწყობიდან წუხელ სამართალდამცველებმა გაურკვეველი რაოდენობის დაყადაღებული სატელიტური თეფშები სატვირთო მანქანით დაიტანეს. ხალე გაძიებეთ! ხალე გაძიებეთ! ხალე გამიში ბიჭო! ხალე გამიში ბიჭო! ხალე გაძიებეთ ბიჭო! ზელდება ის, რაც 8 წლის მანძილზე ხდება ჩვენ ქვეყანაში, ზალადობა, შანტაჟი, კერძო საკუთრების ჩამორთმევა, შეჭრა. ჩვენ უყურებთ პირველ გვერდს განჩინების და მეორე გვერდს, უბრალოდ. არა უნდა წერმოწყობა არ გააჩნია. ზარალი არ შეხებია კომპანია ელიტაბურს, თუმცა მის ტერიტორიაზე არსებული ყველა საწყობი, სადაც გლობალ ტივის სატელიტური თეფშები ინახებოდა, ჯერ კიდევ დალუქულია. სამართალდამცველებმა კი ტერიტორიაზე სათვალთვალო კამერები დაამონტაჟეს. გაზდილიდან კომპანიაში სპეციალური ჯგუფები შეიქმნა, რომლებიც რეგიონებში დაყადაღებული თეფშების რაოდენობას დააზუსტებენ. ასევე შეისწავლიან, არის თუ არა რაიმე ტიპის ზეწოლა გლობალ ტივის მომხმარებელზე. გლობალ ტივის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ ზარალი კიდევ უფრო გაიზრდება, რადგან სატელიტური თეფშების მონტაჟს კომპანია ბანკიდან აღებული კრედიტით აწარმოებდა. თეფშების დაპატიმრება დღესაც გაგრძელდა ლილოსთან მდებარე ეგრეთ წოდებული გეზის საბაჟო გამშვებ პუნქტზე. დღეს გლობალ ტივის კუთვნილით 11000 სატელიტური ანტენა დააყადაღეს. ანტენების დეკლარირების პროცესი გუშინ უკვე დასრულებული იყო, ამის მიუხედავად ისინი საწყობში დარჩება და დაილუქება. ამჟამად ანტენების ტრაილერებიდან გადმოტვირთვა მიმდინარეობს. საუბარია სამ სატვირთო ავტომანქანაზე. სავარაუდოდ პროცესი გვიან ღამემდე გაგრძელდება. დეკლარირებს ჩვეულებრივად და მერე რომ გამოვყავდა უკვე მანქანები და უკვე რომ დეკლარაცია მომცეს ხელში, რომ დასრულებული იყო, მერე გავიგეთ, რომ უკვე დაყადაღებულია. გავხსენი, დავათვალიერეთ, გამომძიებლებთან ერთად და ეხა მიმდინარეობს დაყადაღების პროცედურა. საწყობში შეგვაქვთ ვირთი ეხა და მერე დააყადაღებენ, დალუქავენ. თბილისსა და გლობალ ტივის 12 რეგიონულ ოფისში სამართალდამცველები ანტენებს მთელი ღამის განმავლობაში ითვლიდნენ. სიტუაცია ყველგან იდენტური იყო. დაყადაღების პროცესს არ დაასრეს არავინ. სასამართლო განჩინებას კი ადვოკატების ნაცვლად ხელს დაქირავებული ოფისების მეპატრონეებს აწერინებდნენ. ამ დროისთვის გლობალის ოფისებში დალუქული თეფშები და პოლიციის მიერ დატოვებული სათვალთვალო კამერები რჩება. 16 საათიანი მუშაობის შემდეგ პოლიციელებმა ელიტაბურჯი დილის ცხრის ნახევარზე დატოვეს. გარეთ მომლოდინე თანამშრომლებმა შენობაში შესვლა რამდენჯერმე სცადეს, თუმცა სამართალდამცავების წასვლამდე ყველა მცდელობა უშედეგოდ დასრულდა. გამატარეთ სამსახურში შემიშვით. მომეთით ჩემი უბრალოდ შევასრულო. ეს არის უსამართლობა, რაც არ ხდება. დიახ, თანამშრომელებმა. ელიტაბურჩი განლაგებული სატელიტური თეფშები პოლიციელებმა ჯერ აღწერეს. გვიან ღამით კომპანიის ტერიტორიაზე სამაშველო მძიმე ტექნიკა გამოჩნდა, რომლითაც თეფშები საწყობში გადაიტანეს და დალუქეს. შენობის ტერიტორიაზე კი დაყადაღებული ანტენების სათვალთვალოდ კამერები დატოვეს. ძიმში ექსესების გარეშე მოხდა ბოლო ეტაპი. დასაწყის ეტაპზე იყო ფიზიკური შეურაცხყოფა, იყო თანამშრომლის კამერა დაუმტრიეს. სამუშაოების ხელმძღვანელი გამოიყვანეს. ძელა. ანტენებს მთელი ღამე აყადაღებდნენ ლანჩხუთის რაიონის სოფელ გვიმბალაურშიც. გადაბძანდით თუ შეიძლება. ორდერი გვაჩვენეთ და გავა.
პოლიციელებით გარშემორტყმულ სახლთან, რომელიც გლობალ ტვის ნაკირავები ჰქონდა, ადგილობრივები ხმაურის შემდეგ მივიდნენ. აღმოჩნდა, რომ სამართალდამცავებმა სახლის პატრონი ოთახში ჩაკეტეს და 4 საათი არ უშობდნენ. იმის გამო, რომ გლობალ ტვის წარმომადგენელი ადგილზე არ იყო, სასამართლო განჩინებაზე ხელის მოწერა სახლის მფლობელს აიძულეს. ოჯახის უფროსი ვინც არის, დაახლოებით 4 საათი ყავდა შეყვანილი ოთახში და 4-5 კაცი თავს ეხვია და მოაწედიეს ხელი, რა თქმა უნდა, საბუთს. ტელიღამე პარალიზებული იყო გასართობი ცენტრის ციცინათელოთ, სადაც ანტენების 12 საათიანი დაყადაღების პროცესი დილის 5 საათზე დასრულდა. თეფშებთან ერთად პოლიციის თანამშრომლებმა გლობალ ტვის ადვოკატის პერსონალური კომპიუტერიც დაიტოვეს. მე ვუთხარი, რომ ნოუთბუქის დაყადაღება და ისევე როგორც საბუთებია კიდე რაღაც, ეს არ არის სასამართლო განჩინებაში მითითებული და უნდაც ავიღო რაზედაც. არ მომცემის მის საშუალება, რომ გავამეტანა ეს ნოუთბუქი და გარკვეული დოკუმენტაცია. საწყობის დალუქვის შემდეგ სამართალდამცავებმა ტერიტორიაზე სათვალთვალო კამერებით დაამონტაჟეს, ისე რომ მესაკუთრისგან ნებართვა არ აუღიათ. ანტენების დაყადაღების პროცესი დასრულებულია სამტრედიის, ყვარლის, თელოვისა და სამეგრელოს 6 რეგიონულ ოფისშიც. წინასწარი ინფორმაციით დაყადაღებული ანტენების რაოდენობა 60,000 აღწევს. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ხელისუფლება ამ დრომდე კომენტარს არ აკეთებს ყვავილების ქოთანში ჩამონტაჟებული მოსასმენი აპარატურის შესახებ, რომელიც სომხური სათვისტომოებისა და პოლიტიკური პარტიების შეხვედრის შემდეგ აღმოაჩინეს. ვინ მიტანა ყვავილების ქოთანი სასტუმრო ძველ თბილისში, სადაც სომხურ დიასპორასთან შეხვედრა მიმდინარეობდა? მეორე დღეა პოლიცია არც გამოძიების დეტალებზე საუბრობს და არც ეჭვმიტანილის შესახებ აკეთებს რამე განცხადებას. ოპოზიციას ეჭვია რეპარება, რომ პოლიტიკურ ოპონენტებზე თვალთვალს და დევნას ისახორციელებს, ვინ საქმე უნდა გამოიძიოს. ყვავილების ქოთანში ჩამონტაჟებული აპარატურა კონფერენციის დასრულებისთანავე აღმოაჩინეს. კონფერენცია თბილისელ სომეხთა სათვისტომოების ორგანიზებით გაიმართა და მას რამდენიმე პოლიტიკური პარტია ესწრებოდა. მოვიდა კონფერენციის წარმომადგენლები, რა ორგანიზაცია იყო და რა კონფერენცია იყო, ვერ მეტყვი, ჟურნალისტებიც იყვნენ, იწერდნენ. უკვე როცა წავიდა მათმა ერთ-ერთმა თანამშრომლებმა, ჩამოიტანა რაღაცა ქოთანი, რომელიც მე როგორც აღმოჩნდა შემდეგ ჩემ თანამშრომელს უთხარს, რომ დაგჩა თუ ანუ რეალურად უცხოსხეულიყო, რომელიც ჩვენგან დამოუკიდებლად იდოს რაღაც. როცა ჩამოიტანა ყვავილები, რაღაცა ეჭვი ქონდა ამ ყვავილებთან დაკავშირებით და გახსნა და ამ მომენტში დავინახეთ, რომ იყო ესე იგი ჩამწერი აპარატურა ჩადგმული, ეჭვი შემეპარა, რომ ვიღაცა საინტერესებდა ჩემი პოზიცია. წინასაარჩევნო ფარული მოსმენების გახშირებულ ფაქტებზე საპარლამენტო უმრავლესობის წევრები კომენტარს არ აკეთებენ. უმცირესობის წარმომადგენლების განცხადებით კი ამ მეთოდით ხელისუფლება პოლიტიკური ოპონენტების მიმართ დევნას ახორციელებს. მოსმენი აპარატურა აღმოაჩინეს გუშინ სამხურსაფის. არანაირად საქმის კურსში და ვერ გავაკეთებ პერიოდულ კომენტარს. ორი სიტყვა მაინც გითხარით რა. არ ვიცი მე. შესაძლო არ აკეთებს კომენტარს. გლობალ ტივის და დაკავშირებით. გლობალ ტივიზე მე არ მინდა არავისკენ თითის გაჩვერა, უბრალოდ სრულიად სალსახაა, რომ დღეს და დიდი ხანი არ ამარტო დღეს, რამდენიმე წელია საქართველოში მიმდინარეობს ძალიან ძლიერი ფარული ბრძოლა პოლიტიკურ ოპონენტებთან სწორედ აი ელექტრონული და ტექნიკური საშუალებით. 13 ივნის მოსასმენი აპარატურა ექსპერტ გია ხუხაშვილის სახლშიც აღმოაჩინეს. ხუხაშვილი ამბობს, რომ ქართული ოცნების წევრი არ არის, თუმცა ბიძინა ივანიშვილს ხშირად სტუმრობს. ვუნიათ რომ ისე მონოლითია, რომ ყველაფერი საკონტროლებენ სინამდვილეში, აი ეს ორი ფაქტი მეტყველებს იმაზე, რომ არც არაფერს არ აკონტროლებენ. უბრალოდ რაღაც სამსახურებით ცდილობენ, რომ თავისი არსებობა გაამართლონ აი ესეთი აბსურდული სახით, რასაც ქვია გია ხუხაშვილის ჯაღლის მოსმენა, რასაც ქვია ესე რომ ვთქვათ აი ესეთი ღია საჯარო კონფერენციების ჩაწერა ქოთნიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფარული მოსმენის ფაქტებზე გამოძიება დაწყებულია, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროში კომენტარს ჯერ არ აკეთებენ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქართული ფარმაცევტული ბაზრის შესახებ ახალ ანგარიშს აქვეყნებს. დოკუმენტში საუბარია ბაზრის ოლიგოპოლიაზე, საქმე ეხება ქართულ ფარმაცევტულ სექტორში რამდენიმე დიდი კომპანიის დომინირებას, რომლებიც იმპორტის, დისტრიბუციის, საცალო ვაჭრობისა და წარმოების სექტორს აკონტროლებენ. კვლევაში ნათქვამია, რომ სწორედ ამ კომპანიების ბაზარზე ბატონობა იწვევს მაღალ ფასებს მედიკამენტებზე. ანგარიში რამდენიმე რეკომენდაციასაც შეიცავს. ავერსი, PSP და GPC. ეს ის სამი ფარმაცევტული კომპანიაა, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიშის მიხედვით ბაზარზე დომინირებს. ორგანიზაციის მონაცემებით საქართველოსში მედიკამენტებზე ფასნამატი ევროპული ქვეყნების მაჩვენებელზე მაღალია.
All the sectors of the pharmaceutical market. სამი წლის განმავლობაში წამლებზე ფასები 23.7%-ით გაიზარდა. ეს 4-ჯერ მაღალი მაჩვენებელია ჩვეულებრივ ინფლაციაზე. საბოლოოდ ეს ყველაფერი მოსახლეობას მძიმე ტვირთად აწვევა. არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ წარმოდგენილ ანგარიშის შედეგებს არ იზიარებს და ადგილობრივი წარმოების ხელის შეშლის მცდელობა დაფასებს კომპანია ავერსის დამფუძნებელი პაატა კურდანიძე. მისი თქმით 2009 წელს მიღებული კანონით, რომლითაც პარალელური იმპორტი დაიშვა, წამლებზე ფასი შემცირდა. ჩვენ თუ მაგალითად ფორტუმს გლაქსოდან პირდაპირ ინგლისიდან ვყიდულობდით $7 ნახევრად, დღეს იგივე ფორტუმს ლატვიაში ვყიდულობთ $2 ნახევრად, იგივე გლაქსოს ნაწარმს. გამჭვირვალობა საქართველოს რეკომენდაციებით სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოსაც მიმართავს და ხარისხის სათანადო კონტროლისკენ მოუწოდებს. ხარისხის კონტროლი არის პირველი, რასაც ზრუნავს ჩვენი სააგენტო, რა თქმა უნდა. პირველ რიგში. შესაბამისად ეს კომპლექსური ღონისძიებები არის ამისათვის ჩასატარებელი და ტარდება და ეს არ არის ერთი ან ორი ღონისძიება და ასე შემდეგ ეს წლის განმავლობაში გაწერილია ყველა ფარმაცევტული ბაზრის მიმოქცევაში კიდევ ერთხელ უნდა მოხდეს გადახედვა სისტემის და იმ ინსტრუმენტების გადასინჯვა, რომელიც სახელმწიფო მარეგულირებას დაუტოვებს. მე რა თქმა უნდა ვიცი მიზეზი, მაგრამ საჭირო ამაში სხვების დარწმუნდეს, რომ მთელი პრობლემა არის იმაში, რომ არასწორად არის ინსტრუმენტები შერჩეული და არასწორია ის მეთოდოლოგიები, რომელიც ამ ინსტრუმენტებს აქვს. კვლევაში ასევე ნათქვამია, რომ ხშირ შემთხვევაში პაციენტისთვის მედიკამენტის დანიშნა კომპანიების შეთავაზებითაა მოტივირებული. წამლის სააგენტოს ყოფილი უფროსის თინა ტურძელაძის თქმით, ეს მედიკამენტებზე ფასების ზრდის ერთ-ერთი მიზეზია. რა ხდება ბაგრატის ტაძრის სირგლივ? ხელისუფლების მიერ ჩამოყვანილი იტალიელი არქიტექტორი ანდრეა ბრუნო ბაგრატის ტაძრის ავთენტურობის დარღვასთან დაკავშირებით იუნესკოს რეკომენდაციას არ აღიარებს. კულტურის მინისტრი რურუაკი იუნესკოს წინასწარ დასვას ფაქტობრივი შეცნობებით გაჯერებულს უწოდებს და დარწმუნებით ამბობს, რომ ეს დასკვნა ანულირებულია. კულტურის სამინისტროში დღეს ტაძრის პროექტის 4-საათიანი პრეზენტაცია მოეწყო. გადაწყვეტილია ბაგრატის რესტავრაცია იმავე პროექტით გაგრძელდება, რომლის გამოც იუნესკომ საქართველოს ხელისუფლება ბევრჯერ გააკრიტიკა. ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაცია ისევ განახლდება. იუნესკოს წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ პარიზიდან დაბრუნებული კულტურის მინისტრი აცხადებს, რომ ბაგრატზე არასწორი ინფორმაცია ვრცელდებოდა და დარწმუნებულია, რომ იუნესკო მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხიდან ბაგრატის ტაძარს არ ამოიღებს. მე იქ ჩავიტანე რეალობის ამსახველი დოკუმენტები, ფაქტები, რომელიც უნდა ცოდნოდა და აუცილებლად იუნესკოს და ჩემი ჩასვლის მერე ეს ის იუნესკოს კონსულტანტი იტალიელი არქიტექტორი ანდრეა ბრუნო აცხადებს, რომ ერთმნიშვნელოვნად არ ეთანხმება იუნესკოს წინასწარ დასკვნას, რომლის მიხედვითაც ბაგრატის ტაძარმა რეკონსტრუქციის შემდეგ ავთენტურობა დაკარგა. დარწმუნებული ვარ, რომ აღდგენის შემდეგ ბაგრატის ტაძარი საუკეთესო არქიტექტურულ ძეგლად იქცევა. სიძველის მიმართ ნოსტალგია ადამიანების ბუნებაა. სოგ ძველი ურჩევნია. მე მესმის მათი რომანტიკა, თუმცა დღეს არქიტექტურა მუდმივ განახლებას და წინსვლას ითხოვს. ისევ ღიად რჩება საკითხი ტაძარში ლიფტის დამონტაჟების შესახებ. ლიფტი სრულებით არ არის პრინციპული საკითხი. ლიფტი აქ არის დამხმარე. ლიფტი იქნება თუ არ იქნება, ამას საპატრიარქოსთან ერთად განდავწყოთ. მოსაზრებები ბაგრატის რეაბილიტაციის შესახებ პრეზენტაციაზე ისტორიკოსმა მარიკა ლორთქიფაინძემ და ხელოვნებაცოდნე გოგი ხოშტარიამ გამოთქვეს. მე არ ვიცი, რანაირად შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ ის, რომ არ ამოვარდეს. აი მე პირადად ეს ამას ფიზი როგორც ფიზიკურ ტკივილს ისე განვიცდი. მაქსენციუსის ბაზილიკა. იმპერატორ მაქსენციუსის ბაზილიკა. მეოთხე საუკუნის დასაწყისში. გენიალური ნანგრევები. სიმედაჩი. ის ტაძარი. ავტომანაკე. ჩვენ გვესმის რომ იუნესკოს სამსავის მოთხოვნები, მაგრამ ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რადგანაც ორგანიზაცია, რომელიც იცავს მატერიალურ ძეგლებს, იგივე ორგანიზაციას აქვს არამატერიალური კულტურის ძეგლების დაცვის ნომინაციებიც. ასე რომ, ამ პროექტში ეს ორივე მოთხოვნა არის შეერთებული, მატერიალური და არამატერიალური. ამ ენას ვიტყობს, რომ გადაწყვეტილება ტაძრის სრულ აღდგენაზე იყო სამართლიანი და უმადლოდ ყველა იმ ადამიანს, ვინც ამაში მიიღო მონაწილეობა. საპატრიარქომ ხელისუფლებას თხოვა ბაგრატის დასავლეთი ნაწილის აღდგენა ისე გააგრძელონ, რომ ტაძრის ძველი ელემენტები მაქსიმალურად გამოიყენონ.
მიხელ სააკაშვილის სულ ორის რეაბილიტაციას იწყებს პრეზიდენტი დღეს ვანის რაიონში იმყოფებოდა და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. სააკაშვილი აღიარებს, რომ დღემდე ვანი მიტოვებული იყო და ამის ერთ-ერთ მაგალითად იმას ასახელებს, რომ სულ ორში კურორტის ცენტრში არც ერთი მობილური არ იჭერს. ჩვენ ახლა ვიწყებთ საქართველოს ბალნეოლოგიური კურორტების აღორძინებას, აცხადებს სააკაშვილი და პირობას დებს, რომ სულ ორის რეაბილიტაციას ორ წელიწადში დაასრულებს. დღეს რამდენიმე რამის გამოსაცხადებლად მოვედი. გზა, საავადმყოფო, ამ კურორტის აღორძინების დასაწყისი და საკმარისი იყო ჩემთვის. ერთხელ გამომელო ეს დანგრეული გზა, გარწმუნებით. რომ სურვილი მაქვს, რომ მეორეჯერ რომ გამოვილა, ჩქარა უნდა ჩამოვიდე, იმიტომ რომ კურორტები ძალიან მიყვარს, კურორტების შენებობის პროცესი, უნდა კარგი გზით გამოვიაროთ ახლა, იმიტომ კი არა, რომ მე ასე მჭირდება, თქვენასე გჭირდება. სასამართლოებში მობილური ტელეფონების და ჩაწერის ფუნქციის მქონე ყველა ტექნიკური საშუალების შეტანა აიგრძალა. ცვლილებების შესახებ ინფორმაცია თბილისის საქალაქო სასამართლოს ვებგვერდზე გავრცელდა. განცხადებაში ნათქვამია, რომ აკრძალვის მიუხედავად სასამართლო პროცესის ვიდეო ან აუდიო ჩაწერა მობილური ტელეფონებით მაინც ხორციელდება. საქალაქო სასამართლო ახალი წესების შესახებ ჟურნალისტებთან განმარტებებს არ აკეთებს. სასამართლოს კომენტარი მხოლოდ ვებგვერდზე გამოქვეყნებული განცხადებით შემოიფარგლება. სასამართლოში, სასამართლოს ეზო, სასამართლოს შენობა, შესვლისას ვიზუალურად და სათანადო ტექნიკური საშუალებებით შეამოწმოს, ხომ არ შეაქვს პირს სასამართლოში ფოტო, კინო, ვიდეო აპარატურა და ჩაწერის ფუნქციის მქონე სხვა ტექნიკური საშუალებები. ხოლო თუ ასეთი დადასტურდა, არ დაუშვეს მათი შეტანა. მოგესალმებით, სასამართლოს თემას გახსენოთ ვაცხადებ. კადრები, რომლებსაც ახლა ხედავთ, გადაცემა პროკურორის ნაწილია. დოკუმენტური დრამა, რომელიც რუსთავიორზე 10 კვირის განმავლობაში გადიოდა იუსტიციის სამინისტროსთან ერთად გაკეთდა. გადაცემაში გამოყენებულია სასამართლო პროცესის რეალური ვიდეო მასალა. ღია სასამართლო პროცესის ვიდეო თუ აუდიო ჩანაწერი კანონით ნებისმიერი ადამიანისთვის ხელმისაწვდომია. კანონის მიხედვით ყველა სასამართლო დარბაზი აღჭურვილი უნდა იყოს ვიდეო კამერებით და ხდებოდეს პროცესის სრული ვერსიის ჩაწერა, თუმცა ეს წესი ხშირად არ სრულდება. რომ მიხვიდეთ დღეს ნებისმიერ სასამართლო მიმართოთ და მოთხოვოთ, რომ აი კონკრეტულ სასამართლოს ხდომათა დარბაზში ამ სასამართლოს ვიდეო მასალა მინდა, აუდიო ჩანაწერი მინდა, თქვენ ამას ვერ მიიღებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი განმოისმენთ პასუხს, რომ ამის ჭირდება დრო ამის დამუშავებას. სასამართლოსთვის აუდიო ჩანაწერის მოთხოვნით არაერთხელ მიუმართავს ჟურნალისტ ნინო ზურიაშვილს. მოთხოვნა მას არც ერთხელ არ დაუკმაყოფილეს. ზურიაშვილის თქმით, კანონში საერთო სასამართლოების შესახებ გარკვევით წერია, რომ სასამართლო პროცესზე აუდიო ჩაწერა დაშვებულია. მე მიმაჩნია, რომ ასეთი წესი, რომელიც იმთავითვე ბლოკავს ყველაფერს და გარეთ გატოვებიებს და რაღაცა საგანგებო ზომებს იღებს იმისთვის, რომ რაიმე ერთი აუდიო რაღაცა ფრაზა არ გაიტანო იქიდან სასამართლოდან, რაღაც ეს არის სწორედ მიმართული სასამართლოს ჩაკეტვისკენ. მედია ექსპერტების თქმით, ფაქტი ერთია. ახალი ცვლილების შედეგად სასამართლო კიდევ უფრო ჩაკეტილი სტრუქტურა ხდება. ცვლილების ძალაში შესვლის შემდეგ სასამართლო პროცესის შესახებ ინფორმაცია მხოლოდ დამსწრეებს ექნებათ. სამარშრუტო ტაქსებში რადიო მიმღების გათიშვის პროცესს თბილისის მიკროავტობუსის თანამშრომლის სამსახურიდან წასვლა მოყვა. მექანიკოსმა ნაომი გაფრინდაშვილმა კომპანიის ბრძანება სამარშრუტო ტაქსებში რადიო მიმღების ჩაჭრის შესახებ არ შეასრულა. ამის გამო ის იძულებული გახდა თავისივე განცხადების საფუძველზე დაეტოვებინა სამსახური. უსამართლობა და პოლიტიკური გადაწყვეტილება, ასე აფასებს მექანიკოსი თბილისის მიკროავტობუსის ბრძანებას. თქვით განმანთავისუფლოთ დაკავებული თანამდებობიდან, რადგან ვერ ვასრულებ დაკისრებულ მოვალეობას. კონკრეტულად არ ჩავჭერი მიკროავტობუსებში მაგნიტოფონები. ამ განცხადების საფუძველზე ნაომი გაფრინდაშვილმა სამსახური დატოვა. როგორც თავად ამბობს, თბილისის მიკროავტობუსის ბრძანება ყველა მიკროავტობუსში რადიო მიმღებები გაეთიშა, მისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. კონკრეტულად უფროსისგან იყო ჩემს მიმართ ესეც საუბარი, რომ ნუ მე თუ არ შევასრულებდი ამ კონკრეტულ დავალებას, ჩვენ ესე ვერ მიმუშავებდით და ნუ მაშინ უნდა დამეტოვებინა დაკავებული თანამდებობა. სამსახურის დატოვებიდან რამდენიმე დღეში ნაომი გაფრინდაშვილი განცხადების ტექსტის შესაცვლელად ხელახლა დაიბარეს კომპანიაში. უბრალოდ განმიცხადეს, რომ ეს იყო ძალიან ვრცლად და მხოლოდ სამი სიტყვა იყო საჭირო. კონკრეტულად მე უნდა დამეწერა ხოთ ამან თავისუფლო დაკავებული თანამდებობა. კონკრეტულად მარტივონება ჩათვალა, რომ მისთვის მიუღებელი იყო მექანიკოსის მიერ შესასრულებელი ფუნქციები და მოვალეობები და პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა სამსახური. ნაომი გაფრინდაშვილის თქმით, რადიო მიმღებები მხოლოდ ერთი მიზეზით გაითიშა, მოსახლეობამ არ მიიღოს ინფორმაცია. ამას ის თავისებური ლოგიკით ხსნის. და დიოტალგებს გვიჩვენებს და ხმა არ აქვს, უბრალოდ დინამიკია ჩაჭრილი და
რასაც მონიტორებთან დაკავშირებით საუბარი მოყვა, რომ მონიტორების კარგ მუშაობას ხელს უშლიდა, როგორც ჩანს ამანქანაში, როგორც სხვა ბევრ დანარჩენში, აქაც არ არის მონიტორი. ანუ მიზეზი, რაც კონკრეტულად უფროსობამ განაცხადა სატელევიზიო ეთერით, თითქმის შესაბამისობაში არანაირად არ მოდის. კულტურის მინისტრი ნიკა რურუა კინემატოგრაფისტების წერილს პასუხობს საზოგადოებისთვის ცნობილმა და ავტორიტეტულმა რეჟისორებმა და მსახიობებმა სამინისტროს აღმაშენებლის გამზირზე მდებარე კინოსტუდიის გასხვისებასთან დაკავშირებით მიმართეს და პროცესის შეჩერება მოითხოვეს. მინისტრი ადასტურებს, რომ ქართული კინემატოგრაფიის სფეროში რეორგანიზაცია იგეგმება, თუმცა სხვა დეტალებზე არ საუბრობს. ლაპარაკი ეხება ქართული ფილმის თავიდან ეკიპირებას. კულტურის სამინისტრომ კინემატოგრაფისტების წერილზე პირველი კომენტარი გააკეთა. მინისტრის განცხადებით, 20 წლის განმავლობაში საქართველოში ფილმის გადაღების საშუალება არ არსებობდა, ხოლო დაგეგმილი რეორგანიზაციის შედეგად გადაღების დაწყება და დასრულება ერთ სივრცეში იქნება შესაძლებელი. გაიძარცვა, ნაწილი გაიყიდა, ნაწილი მიითვისეს, ნაწილი მოიპარეს. სწორედ სამწუხაროდ იმ ადამიანებმა, ვისაც ეს ებარათ ამ წლებში, ხდება ამის რეორგანიზაციაზე ფიქრი ფუნქციის აღდგენაზე, რომ აქ ქართული ფილმი გააკეთეს თავიდან და ბოლომდე. დღეს საშუალება აქვს საქართველოში თელ კინემატოგრაფისტებს მხოლოდ ჩვანაწილი, ანუ გადაღების პროცესი ჩაატარონ. პოსტპროდუქცია აქ წარმოუდგენელია და სწორედ ამ პირობების შექმნას ვცდილობ ჩვენ ქართული ფილმის ბაზაზე. ცოტა ხნის წინ გავრცელებული ღია წერილით საზოგადოებისთვის ცნობილი 20-მდე ადამიანი მთავრობას მოუწოდებს შეაჩეროს კინოსტუდიის გასხვისების პროცესი. აღმაშენებლის გამზირზე მდებარე მთელი ტერიტორია გადაეცემა სახელმწიფოს, რომელიც ჩვენი ვარაუდით მის გასხვისებას კერძო მესაკუთრეზე გეგმავს, რომლის მიზანი ცხადია მხოლოდ კომერციული მოგება იქნება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქართული კულტურისთვის დაიკარგება უმნიშვნელოვანესი კერა. წერილის ერთ-ერთი ხელმომწერი მერაბ კოკოჩაშვილი ამბობს, რომ კინემატოგრაფისტების შეშფოთება გასხვისების პროცესის გაუმჭვირვალობამ გამოიწვია, რაც ჯერ კიდევ პრობლემად რჩება. საქართველოში ყველანი ერთდროულად სწავლობდნენ თავისუფლებით და დემოკრატიის პირობებში, თუნდაც კაპიტალიზმის პირობებში, როგორ უნდა გეარსება. ამას მოყვა ის ამბავი, რომ დაინგრა ეს სისტემა. თუ კი ეს გაიყიდება, ეს ძველი ბაზა და გადავა ეს ქართულ ფილმში, იგივე მოხდება, არაფერი არ წავაწი. ამისი საჭირო არის მართლა თუ რეორგანიზაციაზე ელაბარაკი, ძალიან სერიოზული სტრატეგიული გააცხადლებების მიღება. აი ამის მომხრევარ ჩვენ და ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ ამაზე. გავერკვე თამაში და მერე მოვნახოთ სწორი გზა. კულტურის სამინისტროში აცხადებენ, რომ კინოსტუდიის საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს და დაგეგმილი რეორგანიზაციის დეტალები უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. ოსლოში ანდერს ბრეივიკის ატკვირიანი სასამართლო პროცესი დასრულდა. პროკურორებმა მოსამართლეებს ბრეივიკის შეურაცხა და ცნობისა და ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გადაყვანის რეკომენდაციით მიმართეს. თუმცა თავად ბრალდებულის მხარე ამის წინააღმდეგია. 77 ადამიანის კლობისთვის ბრეივიკს საბოლოო განაჩენ სასამართლო 24 აგვისტოს გამოუტანს. ბოლო დროის ყველაზე გახმაურებული სასამართლო პროცესის ბოლო დღე დაცვის მხარის არგუმენტების მოსმენას დაეთმო. ადვოკატი მოსამართლეს უმტკიცებდა, რომ ანდერს ბრეივიკმა დანაშაული არა ფსიქიკური აშლილობის გამო, არამედ აუცილებლობის საფუძველზე ჩაიდინა. მან იცოდა, რომ მკვლელობა დანაშაულია. სხვა შემთხვევაში პოლიციას რატომ დაურეკავდა და ჩაბარდებოდა? მას კარგად ჰქონდა გაცნობიერებული, რას ჩადიოდა. მანაირჩია მოეკლა, ისევე როგორც ამას ტერორისტები აკეთებენ. ისინი თავიანთ ქმედებებს პოლიტიკური ხედვით ამართლებენ, იმიტომ რომ ხედავენ ჭეშმარიტებას, რომელსაც სხვები ვერ აცნობიერებენ. დაცვის მხარემ სუბუქი სასჯელიან გამართლება მოითხოვა. ადვოკატის შემდეგ საბოლოო სიტყვა ნორვეგიელ ტერორისტს მისცეს. დაღუპულ დაახლოებლებმა კი პროტესტის ნიშნად დარბაზი დატოვეს. ბრეივიკის სიტყვით გამოსვლას მედია არ დაასწრეს. ჩემი ძმები მალე ახალ ტერორისტულ აქტს მოაწყობენ. ასეთი იყო ბრეივიკის ბოლო სიტყვა. სასამართლო დარბაზის გარეთ პროცესის მიმდინარეობაზე ასრთა სხვადასხვაობა იყო. აშკარაა, რომ იგი შეურაცხადია. შეუძლებელია ნორმალური ადამიანი იყო და 77 ადამიანი მოკლა. თუმცა მისი კრიმინალური პასუხისმგებლობის საკითხი სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს. ადვოკატისთვის მნიშვნელოვანი იყო დაემტკიცებინა, რომ ბრეივიკმა დანაშაული მხოლოდ ერთი მიზნით ჩაიდინა, რაც მის მანიფესტის გავრცელებაში მდგომარეობს. დაცვის მტკიცებით თავისი იდეების გასავრცელებლად და მსოფლიო მედიის ყურადღების მისაპყრობად მას ადამიანების გარკვეული რაოდენობა უნდა მოეკლა. ანდერს ბრეივიკი 77 ადამიანის მკვლელობას აღიარებს და აცხადებს, რომ თავდასხმების მოწყობისას ულტრამემარჯვენე ანტიმუსლიმანური შეხედულებებით ხელმძღვანელობდა. იმ შემთხვევაში, თუ 24 აგვისტოს მოსამართლეები პროკურორების რეკომენდაციას არ გაითვალისწინებენ და მას შეურაცხადად არ გამოაცხადებენ, უმაღლესი სასჯელი, რომელიც ნორვეგიელ ტერორისტს ემუქრება, 21 წლიანი პატიმრობაა.
კაბულის გარეუბანში თალიბების ტყვეობიდან მძევლების გათავისუფლების 12 საათიან სპეცოპერაციას 20 ადამიანი შეეწირა. დაღუპულთა შორის 15 მშვიდობიანი მოქალაქეა. ავღანეთისა და ნატოს სამხედროებმა თალიბების 5-ვე მებრძოლი გაანადგურეს. 40-ზე მეტი მძევალი კი გათავისუფლეს. სპეცოპერაციაში ავიაციაც იყო ჩართული. შეარაღებული მებრძოლები სასტუმრო შენობაში ღამით შეიჭრნენ. რამდენიმე დამსვენებელმა თავს ფანჯრიდან გადახტომით უშველა. ლონდონში ბოლო 30 წლის განმავლობაში პირველად წითელი ავტობუსის მძღოლები გაიფიცნენ. ისინი ზაფხულის ოლიმპიადის პერიოდში 500 ფუნტი სტერლინგის ოდენობის პრემიას ითხოვენ. მეტროს მატარებლის მემანქანეებს ოლიმპიადისთვის დამატებითი თანხა ადგილობრივმა მუნიციპალიტეტებმა უკვე გამოუყო. ავტობუსის მძღოლების პრემია კი ქალაქის ბიუჯეტს 14 მილიონი ფუნტი დაუჯდება. პროფკავშირის ლიდერების განცხადებით მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში გაფიცვა ოლიმპიადის დროსაც მოეწყობა. ოლიმპიადაზე დასასწრებად ლონდონში ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვა. ამით ჩვენი საქმეც მოიმატებს. ყოველდღიურად გადატვირთული მოძრაობა და უამრავი მგზავრი იქნება. მატარებლის მემანქანემ ბაქანზე შესვლისას მხოლოდ ღილაკს უნდა დააჭიროს ხელი. ჩვენ კი ქუჩაში მოძრაობა გვიწევს, ამიტომაც უფრო მეტ ანაზღაურებას ვიმსახურებთ. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახების თავად ისაუბრებს. გოგი, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ანათია, დავიწყებთ დღეს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი თემით, რამდენიმე თვიანი მოლაპარაკების შედეგად დღეს აღმოჩნდა, რომ საქართველოს პარლამენტი საკაბელო ოპერატორებს დაავალდებულებს ყველა ტელევიზიას ჩართოს თავის ქსელში. მართალია მხოლოდ წინასაარჩევნო, მაგრამ მაინც. კონკრეტულად რატომ მიიღო პარლამენტმა ასეთი გადაწყვეტილება, რა ხეირს მოიტანს ეს, თუ შეიძლება ესე ითქვას, ლაშა ტუღუში, გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი და სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია ჩვენთან ეთერში. გადაცემის შემდეგ ნაწილში ქართული ფარმაცევტული ბაზარი, როგორც მოგესწრებათ, საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს ამ თემაზე ჩაატარა კვლევა და გარკვეული ძალიან საინტერესო შედეგებიც მიიღო. ამ ორგანიზაციის წარმომადგენელი ერეკლე ურუშაძე იქნება მატრიცის სტუმარი და გადაცემის ბოლოს შეიძლება ითქვას თეორიული საკითხი ქართული საზოგადოება ლიტერატურულ პრემია საბას წლევანდელი ფინალისტი ნომინაციაში ესეისტიკა და დოკუმენტური პროზა გიორგი მაისურაძე, მის წიგნს ძალიან საინტერესო სახელი ქვია ჩაკეტილი საზოგადოება და მისი დარეჯები. მადლობა და წარმატებები. ახალგაცის მატრიცა ახალიანობის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებდით 19:09-ზე. ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ორშაბათამდე გემჯდობით. ნახვამდის.